ქართველმა ჩის ყო არის მარცხნივ გადმოსული წინ გააკეთა გადაცემა დვალის მისამართი დვალი და მშვენიურად ითამაშა ჯაბა დვალმა ძალიან კარგი ეპიზოდი ჯაბა დვალის შესრულები და ანგარიში გაიხსნა კარგი გადაცემა მარჯვენა ფრთაზეა სეთურიძე ჩააწოდა შეიძლება დარტყმა და ავტოგოლი ის პირველის ავტოგოლი აი კუკი არ გაუმართლა ახლა რუსთავის მეტალურგს ურთელმა ითამაშოს კვეკვესკირი მაღალი ჩაწოდება თავით 3-0 3-0 გივი კვარაცხელია გატანილი გოლის ავტორი 97 წუთზე